ზურას ფერმაში მოვედით. Კარგახანი არ ყოფილვართ. ნახოთ რა ცვლილებები მოხდა მას შემდეგ. Მოგვიყვება ბატონი ზურა. Ხები ხათმები ჩუგრიკო ჩუგრიკო რაუფლები რაუფლები გამარჯობათ ესენი აღარ მახსოვს რა ხნისები იყვნენ? ესენი არიან თვისა და უცდრისები. თვისა და უცდრისები. და რამდენი კილო მიახლოებით ახლა? უცდრისებით. თვისის ერთნაირები არიან, ჩამორჩენილები არ არის მაინც და მაინც ჩამორჩენილი. ესენი უფრო უფროსები არიან. დედისა, ორი წელი ყო გადაყვანილი სხვა. აკაც შერეულია. საკუთრებული ისია, ურევ მოჭრილი. დაბადებიდანვე ეს დაიბადა. ჰო. აა, დაჭრილი ყურებით დაიბადა? კი, კი. გენეტიკურია თუ. ეს ხო პარტიისა თუ როგორ არის? პარტიისა, ხო, საყოლათია. მომალია? პედალი. შენ ალბათ ერთი სამთვისები ხო? ო, კუჩინები, კუჩინები. კუჩინები. შეჭამეს იატაკი, შეჭამეს. როგორი განსხვავება? აა, ერთია რატომღაც. ო. დიდი ყველაზე. ან საინტერესო არა და ჭაბენ ერთნაირად ხო? აი, ყურე. დედაც თეთრი ყავდა. ო, მამას. წითელები დაგვაქვს. ესე იგი გენში ქონდათ რა. ეს ერთი ბუდობისაა და ორი გამოვიდა წითელი. სამი. ის სამი. აა, ის. ის ყურებ დაჭრილი? ო. აბა, შემდეგ გადავიდეთ. აი, სახელები არა აქვს რა, უნდა სახელებიც ქონდეთ რო. სამოთები პასპორტები არ ამერია. პირადობი საუბრობ. ყველას თავის არის დავად. ეს იმზადება რამე? ზედაც თუ? მაკეთარი? ერთი ნახე ვარ შევლოდებით. იმიტომ არის მარტო? მეორეც. როგორ? მარტო იმიტომ ზის თუ? აა, ხო. თუმცა ის შეეწყო. ესეც ხო? ამასაც შევლოდებით. აი, ამას ყურები უფრო ჩამოყრილი აქვს იმას. სხვადასხვა იმას ცოტა უფრო ცოტა პასიონი. აა. რა შელახული? ტანია აქვს, მაგრამ შელახული არის, გოჯები ყავდა. გოჯები ყავდა. აა, გოჯები ყავდა. მალე მოიმზადება და აა. ნუ, სწორ წას. აა, აა. როტონა, როტონა. ეს ვინ არის? როგორც ანით. ეს არის გასაკუთრებული. ფუზიან, ფუზიას ვიძახი. პატარა ფუზია. ო. ეს დედალია, ესეც ხო? დედალია. ეს არის მამალი, რომელიც ოღონდ ისინი ისმავს. ო. წარმოებელი. წარმოებელი.
ამას უკვე ყავს შულები ხო? დი, დი, ხო რა. დი, დაგერეთ ხო საათი 11. არიან კარგი. ვალობთ რა თქმა უნდა.